Քალაქის მთავარის სახალხო დღესასწაულის ფარგლებში გაიმართა მუნიციპალიტეტის საჯარო და კერძო სკოლების იმ კურსდამთავრებულთა ფულადი პრიზები დაჯილდოების ცერემონია, რომლებმაც განსაკუთრებით გამოიჩინეს თავი ერთიან ეროვნულ გამოცდებზე და შედეგად სწავლის 100%-იანი გრანტი დაფინანსების უფლება მოიპოვეს. Ძალიან მადლიერი ვარ ქალაქის მერიის, რომ ჩვენი შრომა 100%-იანი გრანტის ბავშვების შრომა დააფასა ასეთი კარგი ჟესტით და იმედი მაქვს, რომ აი შემდეგ წლებშიც გაგრძელდება ჩვენი ბავშვების შრომის დაფასება. მერე ვარ პირველ რიგში და მადლობელი ვარ სასტამბოლის მუნიციპალიტეტისთვის იმის გამო, რომ ააფასებს ბავშვების მონდომებას და მოტივაციას აძლევს მომავალ თაობას, რომ არ დაალუდონ სწავლის ტემპი, ასე ვთქვათ, და ყველაფერი გააკეთონ იმისთვის, რომ სასრულ მომავალს მიაღწიონ.